გამოვაკეთ სამკანები მოუკეთეთ, გამოვაბრუნე, დავსვარტე. ეს რეზერვუარები წაში ჩამოყალიბდა, ამოვიდა სამკანებზე დავდი. გამოვაბრუნე, დავსვარტე, სვარგა ჩაუდარეთ, შელახული იყო გარედან, შიგნიდან გასაწმენდი იყო, გავზმინეთ პროვატები და ეხლა სულთა წყალი მიეწოდება მოსახლეობას. მომავლე წელს კიდე დაგეგმილი გვაქვს, რომ ფლიანად სისტემა შევცვალოთ და სათავე გავაკეთოთ, რომ უფრო ხარისხიანი წყალიც მიიღოს და უფრო მეტი რაოდენობით და დაუმატებთ ადამიანებს, ერთი 20 ოჯახი დაემატება ალბათ, რომელიც მიიღებს დღიან ღამიან 24 საათით განმავლობაში წყალი ექნება უწყვეტა. ლა ხედავთ, რაფერი გაკეთებულია, ყველაფერი კარგად არის, წყალი იქნება და ყველაფერი იქნება. აი რა.